გამარჯობა, ეს თეორემა და დღევანდელი გადაცემის მასპინძელი მე ირაკლი კიკნაველიძე ვიქნები. ამ კვირას ვარდების რევოლუციიდან 12 წელი გავიდა. ამ რევოლუციის სულისჩამდგმელი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა იყო. პარტია, რომელიც დღეს კვლავ ოპოზიციაშია, მის ლიდერების დიდი ნაწილი კი ციხეშია. სავარაუდოდ სწორედ ამ გარემოებებში მოუწევს ამ პარტიას 2016 წლის არჩევნებში მონაწილეობა. როგორ აპირებენ ამ ურჩევლის ნდობის ხელახლა მოპოვებას და იმ შიშების გაფანტვას, რაც მათ ხელისუფლებაში დაბრუნებას უკავშირდება. როგორ პასუხობენ მათ მიმართ საზოგადოებაში დღემდე არსებულ კითხვებს. სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებთ დღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ ლიდერთან, ბატონ გიგა ბოკერიასთან ერთად. დიდი მადლობა, ბატონ გიგა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მადლობა მოწვევისთვის. ბატონ გიგა, კვლევები, რომლებიც საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვები რაც ტარდება საქართველოში, ცხადყოფს, რომ ქართული ოცნების მხარდამჭერთა რაოდენობა მკვეთრად არის შემცირებული. თუმცა თქვენი მხარდამჭერების რაოდენობა ასე მკვეთრად გაზრდილი არ არის. ზრდა არის ნამდვილად 2012 წლის შემდეგ 10%-დან დაახლოებით 15%-ამდე გაიზარდა თქვენი მხარდამჭერების რაოდენობა, თუმცა ქართულმა ოცნებამ გაცილებით მეტი ამორჩეველი დაკარგა. როგორ ახსნით ამას, რა არის ამის მიზეზი? Он პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს რადიკალური ვარდნა ოცნების მხარდაჭერის, ივანიშვილის გუნდის მხარდაჭერის, უფრო ბუნებრივი არის, იმიტომ რომ ის ვითარება, რომელიც ქვეყანაში არის, სხვა გამოსავალს არ უტოვებს ამომრჩეველს და დიდი სიურპრიზი იქნებოდა ეს, რომ ასე არ ყოფილიყო. თუმცა მე ვიტყოდი, რომ ტემპი მაინც აღსანიშნავია, იმიტომ რომ ძალიან იშვიათია, როდესაც ასეთი ტემპით ხდება, სადაც 60%-დან 2013 წელსაც კი, 13 წელსაც კი, საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ესეთი ვარდნა, თან ესეთი დინამიკაა რა, სტაბილური, თქო, 20% 6 თვეში, თვითმმართველობის წინ უკვე 40 იყვნენ, მე კიდე 20 და ეხა კიდე დაემატა რამდენიმე თვეში ვარდნა. ეს გამოხატავს იმ რეალობას, რომელიც არის ქვეყანაში, იმიტომ რომ ამომრჩევლებმა ამომრჩევლებმა არა რომელიმე ერთმა ჯგუფმა, არამედ მე ვთქვი, რომ თუმცა განსხვავებულ ამომრჩევლებმა ყველა ერთად იგივე დასკვნა გააკეთა, რომ ამ გუნდმა არა მარტო გადააგდო საქართველოს საკუთარი ამომრჩეველი და ხალხი, თქო, იმ დაპირებებში, რაც გასცეს, რომელთა დიდი ნაწილი შეუსრულებელი იყო თავიდან, მაგრამ გარდა გადაგდებისა თითქმის ყველა საკვანძო მიმართულებაში არა თუ რეგრესია აქ ადგილი, არამედ კატასტროფისკენ მიმავალ გზაზე ვართ. ანუ ქვეყანა გაღარიბი და ეკონომიკური ვარდნა არის, სამუშაო ადგილები შემცირდა, მაგრამ ყველა თვალსაზრისით უკვე სხვა გვაქვს. ეხლა რაც შეეხება ჩვენ პოლიტიკურ ძალას და იმას, თქო, ეს დაკარგული ხმებისადმი ის ჯერთუნ აღინიშნოს, რომ ეს დაკარგული ხმებია, თუკი სადმე წავიდა, თუკი ვინმე საგზრდა, ეს ნაციონალური მოძრაობა იყო, სხვაგან ესეთი ზდა არ ჩანს. სხვა პოლიტიკურ პარტიებს არ შემატებიათ. ხო, ნუ ან თუ შემატათ მარგინალურად, რის გაზომვაც რთული არის. რა თქმა უნდა, მეც ვისურვებდი, როგორც ამ პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი, უფრო დიდი ზდა ყოფილიყო, თუმცა 5%-იანი ზრდა ჯობია არ ზრდას და მითუმეტეს ჯობია ვარდნას და უნდა გვახსოვდეს, რა პირობებში ხდება ეს ყველაფერი, ანუ სამწლიანი დემონიზაციის და მუდმივი თავდასხმის პირობებში. თუმცა მაინც მე მთავარ საკითხად აქ მიმაჩნია ის, რომ ჩვენ გვაქვს გასაკეთებელი ბევრად მეტი იმისთვის, რომ ამომრჩევლების უფრო ფართო წრეს, ფართო წრემდე მივიტანოთ ჩვენი ეხლანდელი გზავნილი, ის პროგრამა, ის ხედვა, რაც დღეს გვაქვს, როგორ ვაპირებთ ქვეყნის აი ამ ძალიან ძიმე მდგომარეობიდან გამოყვანას, მას შემდეგ რაც ივანიშვილის რეჟიმს გადავირჩევთ ჩვენ ყველანი ერთად და ეს აუცილებლად მოხდება. ანუ ჩვენ ახლა უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ ეს გეგმები დავდოთ და ნაციონალური მოძრაობა ერთადერთია და პირველია, ვინც ესეთი კომპლექსური გეგმა და ხედვა წარმოადგინა. რაზეც მიმედი მაქვს, რომ მე ვისაუბრებ. კი, უბრალოდ მანამდე. მეორე საკითხი ასევე, რაც ჩვენ მისატანებულა გამომრჩევლებამდე, არის ის, თუ როგორი გამოცდილება დავაგროვებთ საკუთარი წინამართველობის განმავლობაში, მათ შორის იმ სერიოზულ პრობლემებზე, ზოგიერთზე, ან ნახევრად სერიოზულ პრობლემებზე, რა ქვია, სერიოზულ გამოწვევებზე, რომელსაც ჩვენ ვერ უპასუხეთ, ან სადაც პირიქით უფრო მეტიც, თქვა, სერიოზული შეცდომები დაუშვით. აი ამ გამოცდილების გააზრების შედეგიც უნდა მივიტანოთ ამომრჩევლებმა და ამის მცდელობას აქვს ადგილი ჩვენი მხრიდან, მაგრამ მეტი უნდა გავაკეთოთ ამ მიმართულებით. ეს სწორედ ამ მიმართულებით არის ჩემი შემდეგი კითხვები. საქართველოს მოსახლეობაში და ამას კვლევებიც ხატყობს, რუსეთთან ომის შიში არის მაღალი. და ამ შიშს ქართული ოცნება იყენებს წარმატებულად თქვენს წინააღმდეგ. ისინი ამბობენ, რომ თუ ნაციონალური მოძრაობა დაბრუნდება ხელისუფლებაში, საქართველოში მოხდება იგივე, რაც ახლა ხდება უკრაინაში. თან თქვენს გუნდს აქვს რუსეთთან ომის გამოცდილებაც. რამდენად რეალურია, რამდენად აქვს მოსახლეობას ეს ასოციაცია თქვენი აზრით და თუ აქვს, როგორ აპირებთ, რომ ამას გაუმკლავდეთ? დიახ, მე ეს ნაწილი არ მიგულისხმია, როცა წარსულში დაშვებულ შეცდომებს. არ მესმის. თუნდაც ფუნდამენტურად არასწორად გაადგუნა ბიჯებსზე საუბრობდი. რუსეთთან დაპირისპირება, პუტინის რუსეთთან მაჩნია ერთადერთ შესაძლებელ და სწორ ასოთ გზად, ნებისმიერი პატრიოტული და დემოკრატიული პოლიტიკური ძალისთვის, ამიტომ ამას არ უნანობ ნამდვილად.
რაც შეეხება ამ აბსოლუტ უპასუხისმგებლო კამპანიას, კი, ეს კამპანია მიმდინარეობს, სოციალურ თუკი სადმე ხედავთ ჩვენ დისციპლინირებულ გზავნილს მართველი პარტიისგან, აი ეს ერთ-ერთი გამონაკლისი არის, ეს კარგად ისწავლეს, რომ უნდა იმეორონ ეს, რომ მოკლეში ნარცისტი აქვს დაახლოებით, რომ ჩვენ შეიძლება ძალიან ცუდები ვართ, ვერ ფსურ ვაკეთებ საერთოდ. და უფრო მეტად ცუდ რაღაცებს ვაკეთებ, მაგრამ აი ომი მაინც ხო არა გაქვს და ეხა ისინი თუ მოვლენ, გინდათ რომ თქვენი შვილები დაიღუპონ, როგორც უკრაინაში შეხდება, ეხა უნდა უტრირებას ვახდენ. ეს ძალიან უზნეო გზავნილია, გარდა იმისა, რომ სიცრუე აქვს, ძალიან უზნეო გზავნილია და არის მცდელობა თამაშის ამ შიშზე. ეს შიში ეხა ჩვენ ყველასთვის აბსოლუტ ბუნებრივი რამეა, როცა ამ ტიპის მოწინააღმდეგე და მტერი ყავს საქართველოს, როგორც პუტინის რუსეთია, მაგრამ როცა შენი ხელისუფლება სულ ამაზე საუბრობს, ამიტომ ორ რამეს აკეთებს. ჯერ ერთი, აი ეს ფრაზა, რომელიც მათი საკვანძო ფრაზა არის, გულისხმობს იმას, რომ უკრაინასთან შედარებას გულისხმობ, რომ უკრაინის ბრალია ნაწილობრივ ეს რაც მოხდა. ანუ პოლიტიკურ ხელისუფლებაში ვინ იქნება, იმის ბრალია, ანუ უკრაინასავით თუ გინათ რომ იყოთ, ეს გულისხმობს, რომ უკრაინას შეეძლო რაღაც სხვანაირად ეკნა და მან ხელი შეუწყო მისმა ახალმა ხელისუფლებამ, იანუკოვიჩის შემდგომმა ხელისუფლებამ ამბავს. ეს სწორედაც რომ პუტინის ნარატივია ეს ერთი. და მეორე, რა თქმა უნდა, ეს ხელს უწყობს რაღაც აი სრული უიმედობისგან, და სულ არაფრის შანსი არ აქვს, არ აქვს შანსი, რომ იმოქმედოს საერთაშორისო ასპარეზზე და ქვეყნის იგი ისე, რომ თავი გადაირჩინო რუსეთის ფართომასშტაბიანი აგრესიისგან, ანუ შეინარჩუნო დამოუკიდებლობა სუვერენიტეტი. თუმცა მე მინდა გაგახსენოთ თქვენს მაყურებელსაც, რომ ხო, ისაც მოხდა 2008 წელს, ეს ხო შედეგი მრავალწლიანი ტალღის, ხო, როცა პუტინის რუსეთს სცადა სხვადასხვა ბერკეტები საქართველოს კურსის შესაჩერებლად, დასავლეთისკენ სვლის შესაჩერებლად, საქართველოს დამოუკიდებლობის გაძლიერების შესაჩერებლად, როცა ნახა, რომ სახელმწიფოდ ყალიბდებით, ეს იყო ემბარგო, ენერგეტიკული ასეთი შიდა საქმის ჩარევა, ყველაფერი ერთად, როცა ამ ყველაფერმა არ იმუშავა და მომენტი ნახეს, ეს თან სპეციფიკური მომენტი იყო ისტორიული, მაშინ სადეს რომ სამხედრო აგრესია განახორციელებინათ და ვერ მიაღწიეს იმ მიზანს, რაც ქონათ, თუ ყველა მისთვის რომ მათ მიზანი იყო ქართული სახელმწიფოს დასამარება ან ბოლომდე კლიენტი სახელმწიფოს შექმნა, ეს ვერ მოხდა. დღესაც კი არ არის ეს ასე, მიუხედავად იმ კატასტროფული პოლიტიკას, რომელსაც ივანიშვილის რეჟიმი ახორციელებს. და 2008 წლიდან 2012 წლამდე 4 წლის განმავლობაში ზენიტში მყოფი პუტინის რუსეთის პირობებში, და შეგახსენეთ ეს ის პერიოდია, როცა გადატვირთვის პოლიტიკაა შეთქმულ შტატებს, როცა პუტინი ისე კი არა, როცა როგორც ეხლა, ხო, ეხლა უკვე პრაქტიკულად გარიყული არის, შეიძლება არასაკმარისად ჩემი აზრით, მაგრამ შედარება არ არის იმასთან, რაც იყო 2009 წელს, 10 წელს, 11 წელს, 12 წელს, პრინციპში უკრაინაში განხორციელებულ აგრესიამდე. და ამ 4 წლის განმავლობაში მოხერხდა ის, რომ საქართველოს არც კურსი არ შეუცვლია, არ დაუთმია მტკაველი არც ერთ ტერიტორიაზე, არ დაუშვა ინფილტრაცია საკუთარ უშირების სტრუქტურებში, რაც ახლა ხდება. ძალიან ესეთი წყობრი და ესეთი აგრესიული კარგი აგებით საერთაშორისო აქტივობა ქონდა რუსეთის წინააღმდეგ და ამ პირობებში მოხერხდა ის გადატვირთვის და პუტინთან მაამებლური რაღაც თვალსაზრისით პოლიტიკის პირობებში მოხდა ჩვენი წინსვლა, ევროასოციაციის თვალსაზრისით გაწყვეტილების მიღება, უვიზო მიმოსვლას დაკავშირებით პოლიტიკური გაწყვეტილების მიღება, რომ ეს პროცესი უნდა დაძრულიყო შეერთებულ შტატებთან, ობამას ადმინისტრაციასთან, დაძრა უსაფრთხოების თანამშრომლობის ახალ ეტაპზე გადასვლის და დაძრა განხილვისა თავისუფალი ვაჭრობის. ანუ მე ხე მომყავს მაგალითი რო ძალიან მკვეთრი პოზიციების პირობებში მოხერხდა შენარჩუნება საქართველოს არამედ სუვერენიტეტის, არამედ კურსის, არამედ აღკვეთა შესაძლებლობის და ფართომასშტაბიანი აგრესიის და სხვა შორის ის პრობლემაც, რაც დღეს გვაქვს ასე მწვავედ მოგულისხმობ საოკუპაციო ხაზის გადმოწევას, ესეც იქნა შენელებული და შეფერხებული ჩვენ დროსაც იყო ეს პრობლემა. ანუ ეს არის აბსოლუტურად მოხერხებადი და ჩვენ მასაზრდოთ, რომ იცოდეს, რომ სწორედ ამ გზით არის მხოლოდ და მხოლოდ შესაძლებელი ჩვენი მომავლის და კეთილდღეობის უზრუნველყოფა და ყველა სხვა გზა, ანუ მაამებლობა, ან რაღაცა ჭყალებში კომპრომისზე წასვლა, თავდება ისე სწორედ როგორც უკრაინაში მოხდა. უკრაინის მაგალითი არის მაგალითი იმისი, რა მოყვება იანუკოვიჩის პოლიტიკას და არა იმ პოლიტიკას, რომელსაც დღეს აწარმოებს უკრაინის ხელისუფლება. ეს არის სწორედ თავი სიცრუე, თუმცა უნდა ვაღიარო, რომ ესეთ მძლავრი არგუმენტია, იმიტომ რომ თამაშობს ისეთ შიშზე, რომელიც ბუნებრივია ადამიანებისთვის, ყოველას უნდა საკუთარი ოჯახი იყოს დაცული, ხო? და ახლა როცა შენივე მთავრობა ვინც აირჩიე იმისთვის, რომ დაგიცვას, ვისაც ვისი მთავარი ფუნქცია წერდა, ეს არის ყველა ცენტრალური მთავრობის მთავარი ფუნქცია უსაფრთხოების დაცვა ქვეყნის. ის თვითონვე გეუბნება, რომ შანსი არა გვაქვს. ო, მაშინ რთულია, რომ ყველა ადამიანს მოთხოვოდა, მე სულაც არ ვთვლი, რომ ყველა ეს ადამიანი, ვინც დღეს, თქვა, საუბრობს ხოლმე რუსეთთან, აი იქნება, არ გვინდა ეს რაღაც მოღალატიან რაღაც. არა, უბრალოდ ეს ჩვეულებრივი მოქალაქეები არიან და ისინი უყურებენ საკუთარ მთავრობას, ეს მთავრობა ეუბნება მათ, რომ არაფრის შანსი არა გვაქვს. ეს ძალიან დამაბნეველი ვითარებაა და სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ წავართვათ ეს ინიციატივა იმ ხალხს, ვინც ასე საუბრობს და ეს აუცილებლად უნდა მოხდეს მათ შორის ხელისუფლების დემოკრატიული შეცვლის გზით, იმიტომ რომ ამ პაკეტში არის კიდევ ერთი ფაქტორი, რაც შეგვიძლია სხვა დროს ვისაუბროთ, როგორ აძლიერებენ ისინი პრორუსულ ჯგუფებს ქვეყნის შიგნით. ძვანდელი მთავრობა. კი.
კიდევ ერთი თემა რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია არის თქვენი გუნდის განახლების თემა რაც old seat გახოლმე საზოგადოების რაღაც ნაწილი ელოდა თქვენი გუნდი განახლდა ნაწილობრივ თუმცა ნაწილი საზოგადოების ელოდა უფრო დრამატულ განახლებას რაც არ მომხდარა რა სახები რომლებიც საზოგადოებში არაპოპულარულია თქვენ კლავ თქვენს გვერდით არიან და ცნობილი ოთხეული რომელიც თქვენი გუნდიდან წავიდა სწორედ აი პარტიის შიგნით ცვლილებებისადმი მიუღებლობას ასახელებდა ერთ-ერთ მიზეზად როგორ ფიქრობთ რა არის ამის მიზეზი და განახლების საჭირო კადრების პრობლემა ხომ არ დგას თქვათ ანუ მე ვთვლი რომ თავარი განახლება რაც ნაციონალურ მოძრაობაში მოხდა 2012 წლის მარტის შემდეგ არის გამარხედება არა პერსონებში თუმცა ესეც მნიშვნელოვანი საკითხია და ამას ვისაუბრებთ არამედ თლიანად ამ პარტიის მართვის სტილის შეცვლაში ხო ეს პარტია იყო ძალიან ვერტიკალური პარტია აუ და ძალიან ქარიზმატული და ძალიან ძლიერი ლიდერი მიხეილ სააკაშვილი პრეზიდენტ სააკაშვილი და ასე ვთქვით ვერტიკალურად ხდებოდა ამ პარტიის მართვა და 2012 წლის არჩევნების შემდეგ ყველაზე რადიკალური რაც მოხდა მათ შორის მიხეილ სააკაშვილის ინიციატივით და მხარდაჭერით და მისი მონაწილეობით იყო ამ ყველაფრის გარდაქმნა და გადასრულა კოლექტიურ მართველობაზე ეხლა დღეს პარტიას ხავს პოლიტიკური საბჭო ყავს თავმჯდომარე მიხეილ სააკაშვილი ყავს პოლიტიკური საბჭოს თავმჯდომარე დავით ბაქრაძე ყავს გენერალ დივნის მომავლის შემსრულებელი სერგო რატიანი სამდივნო და ამას ვიძახი არა რაღაცა ეთერში სათქმოთ არამედ რეალურად აღარ ხდება ერთპიროვნული გაწყვეტილების მიღება არავის მიერ ვერც მოხდება იმიტომ რომ ეს გაწყვეტილება იქნა მიღებული და ეს გაწყვეტილება შესრულდა მათ შორის პოლიტიკური რეალობის გამო ეს არის ყველაზე დიდი გარდაქმნა სხვა საკითხია რომ სასურველი რომ ჩვენ ეს ინფორმაცია შესულა არასაკმარისად არის მისული ამჩვილებამდე რაც შეეხება პერსონებს აკაც ხო ჩემთვის ძნელია განსჯა იმის თქვა რომელი ჯგუფი საზოგადოების რამდენს უფრო მეცელოდა ხო ა არაპოპულარულ სახეებში მეც ვიგულისხმები ანუ მაგრამ ამაში არ არის საქმე ხო ხო თუ გავიხსენოთ იმ ხალხს ვინც გამოჩნდა და ვინც აქტიურია ხო ბუნებრივია არის თქვა განგზობადობა და მემკვიდრეობითობა ახლა დავით ბაქრაძე არის ლიდერი უმცირესობის პარლამენტში და ის არის პოლიტსაბჭოს თავმჯდომარე, ის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ლიდერი, მაგრამ სხვებს თუ გავიხსენებთ სერგო რატიანი დაწყებული, რომელიც არის ახალი გენერალ დივანის მოვალეობის შემსრულებელი, რომელიც ამ ისეთი კვეთრიში და პარტიული კონკურენციის პირობში იქნა არჩეული. ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიახლეა, რომელიც ყველა სხვა პარტიისგან განასხვავებს ნაციონალურ მოძრაობას, ყველა სხვა ძირითადი პარტიისგან. ხო, ესეთ გამოცდილება არც არ აქვს, ძალიან წვავე და ზოგჯერ პოლიტიკურად ტკივნეული კონკურენცია იყო ამ არჩევნებზე, რომელშიც სერგო რატიანმა გაიმარჯვა. ხო, ეს არის აბსოლუტურად ახალი ფიგურა, საერთოდ არ იყო პოლიტიკაში 2012 წლის არჩევნებამდე. ნიკა მელია, რომელიც არის მთავარი ფიგურა თბილისში, ჩვენი მერობის კანდიდატი და დარწმუნებული ვარ თბილისის მომავალი მერი. ისიც არის აბსოლუტურად ახალი სახე. გიორგი ვაშაძე, რომელიც კონკურენტი იყო სერგო რატიანის თავარი და რომელიც სერიოზული მხარდაჭერა მიიღო, მიხოს რომ დამარცხდა ამ შიდა პარტიულ დემოკრატიულ არჩევნებში, ესეც პოლიტიკური თვალსაზრისით ახალი ფიგურა აბსოლუტურად მიხოს რომ მუშაობდა ბიუროკრატიულ მნიშვნელოვან თანამდებობაზე. მე შემიძლია გავაგრძელო ეს სიამაყე, ეს ყველანი არიან მნიშვნელოვანი ფიგურები. ამიტომ მე არ ვეთანხმები ამ კრიტიკას, თუმცა ვეთანხმები იმას, რომ ამ თვალსაზრისით შესულა, ვთქვით, კომუნიკაციამ ყველაფრის უფრო მეტად იყოს საჭირო. რაც შეეხება ახლა რაღაცა ოთხეულის წასვლას ლაპარაკეთ, ახლა ამაზე საერთოდ მიჭის კომენტარის გაკეთება. ამ ოთხეულის ლიდერი ბატონი ჯაფარიძე თვითონ იყო განსახიერება იმისი, რომ ახალ ფიგურას ჰქონდა პოლიტიკური მხარდაჭერა ძალიან სერიოზული. თუმცა აქვე იმიტომ რატო გავიხსენე ეს თუმცა საერთოდ არ ვისაუბრებდი რისკები ამ პროცესის რომელიც სწორი პროცესია მდგომარეობის იმაში რაც მოხდა ამ ოთხეულის ლიდერთან დაკავშირებით როცა შეროსულო ადამიანს რომელიც ახალი მოსულია პოლიტიკაში არ აღმოაჩნდეს უნარები ნებისყოფა პოლიტიკური ნება რომ ამ ხელა პასუხისგებლობას გაუძლოს და მერე თავის მართლება დაიწყოს რაღაც აბსოლუტურად უაზრო თითის გაშვერით. როგორც ეს ნახეთ ამ თქვენ საუბრობთ დემოკრატიული ტრანზაქციის აუცილებლობაზე და არჩევნებით ხელისუფლების შესვლის აუცილებლობაზე. თქვენი გუნდის ლიდერი მიხეილ სააკაშვილი ხშირად ამბობს რომ ბიძინა ივანიშვილი არ წავა ხელისუფლებიდან არჩევნების გზით და ეს შეუძლებელია. ამას ვსატარებ სწორედ ხა სუდათ არ ვციტირებ. ხო, შულერთან არ ვძებნა, ხარ არ ციტირებ ზუსტად, მაგრამ ამას პარამეტრად, მაგრამ ამ მსგავს აზრს ატარებს. მაგრამ არჩევნების თვის წასვლა შეუძლებელია. ადამიანებსაც იმაზე დაყნობით, ბოდიში კითხვა არ დაგიმთავრებიათ მე უკვე. როგორც თქვენ ეთანხმებით თუ არა ამ აზრს საერთოდ, რამდენად ძლიერ პარტიაში თვითონ ეს აზრი და როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორია როცა მოსახლეობას ეუბნები, რომ არჩევნებზე წამსვლელ მოსახლეობას, რომ არჩევნებს აზრი არ ექნება. ანუ ერთი მარტო მიხეილ სააკაშვილი არ არის, ბევრი სხვა ადამიანიც არის მათ შორის დამკვირვებელი, რომელიც ამ რისკზე საუბრობს და საფუძვლად ამ რისკების საფუძველს ივანიშვილის რეჟიმის და მის პერსონალურ ნაბიჯები გვაძლევს, რომ ასეთი რისკები რომ ის შეიძლება არ შეეგუოს ამ ამჩვილების ნებას არსებობს, ამას ვერ დავმალავთ, ამიტომ არ არის ეს გასაკვირი, რომ მიხეილ სააკაშვილი უნდა სხვა ამაზე საუბრობდეს. თუმცა მე მაგ ძალიან ღრმარწმენა და ეს არის პარტიის პოზიცია დღეს
რომ სწორედ ამ გზით მოხდება ივანიშვილის რეჟიმის შეცვლა დემოკრატიული არჩევნების გზით და ეს მოხდება 2016 წელს, ან უფრო ადრე, რაც კარგი იქნებოდა ვადამდელი არჩევნებით, ან 2016 წლის ოქტომბერში და თუ თქვენ კვლევებსაც ახსენებთ, ის აბსოლუტურად განწირულია ამ თვალსაზრისით. რა თქმა უნდა, ვერ მოვითხოვებ თავს, რომ გამოვრიცხოთ რისკები, რომ ამ ფონზე ის არ შეეცდება, აი თუნდაც ისეთ ნაბიჯების გადმას, როგორც ნახეთ ახლა მცდელობა რუსთავი ორის დახურვის ხო ხელში ჩაგდების, ან აქსელერაცია რეპრესიების, აი აქტივისტების დაჭერას გადავიდნენ. არ არის ეს გამორიცხული, მაგრამ ამაზე ჩვენი პასუხი უნდა იყოს სწორედ ისეთი, როგორც იყო ეს რუსთავი ორის კამპანიის შემთხვევაში, ჩვენი ადგილობრივი მოქალაქეების წინააღმდეგობით, იმ სამართლებრივი სტრუქტურების წინააღმდეგობით, ლეგიტიმურით, რომელიც არ არის ხელისუფლების კონტროლის ქვეშ, მაგალითად საკონსულო სამართლო, რომელმაც აჩვენა, რომ ის დამოუკიდებელია და სხვა შეურს ის ამას აჩვენებდა წინა ხელისუფლების დროსაც, თუ გავიხსენებთ მის გადაწყვეტილებებს, საერთაშორისო თანამეგობრობის ჩარევით, მე ვთქვი, რომ აბსოლუტურად შესაძლებელი არის და სწორედ ეს არის მთავარი ამოცანა, რომ ეს პროცესი დასრულდეს სწორედ ამ არჩევნებზე და ამ არჩევნებით მოხდეს აი ამ დიდი პრობლემის მოშორება საქართველოსთვის და მე უფრო მეტიც ვთქვი, რომ დღეს ჩვენ უნდა დროს უთმობდეთ და დიდ დროს და ნაციონალური მოძრაობა ამას ცდილობს სწორედ იმ გეგმებზე დისკუსიას რა უნდა ვქნათ, მას შემდეგ რაც ივანიშვილს ჩამოვიშვიროთ. ეს უკვე ჩავლილი საკითხია, უბრალოდ ამ ჩვენი ამოცანა, რომ ეს მინიმალური პრობლემებით მოხდეს ივანიშვილის რეჟიმის ჩამოცილება. მიხელ სააკაშვილი ამბობს, რომ ის შულ ერთთან არ დაждდება სათამაშოდ. თქვენ ამბობთ, რომ თქვენთვის მიუღებელ ადამიანთან ბიძინა ივანიშვილთან ამ გუნდთან სათხართ დემოკრატიული პროცესის გზით წახვიდეთ. არა, მზათვარ რას ნიშნავს? ეს არის ის გზა, რითაც ხელისუფლებები იცვლება. მათ შორის ძალიან ცუდი ხელისუფლებებით იცვლება სწორედ არჩევნების გზით. თუკი საზოგადოება დგას ისეთ პოზიციაზე, რაც საჭიროა, მე არ გულისხმობ აქ ნაციონალური მოძრაობის მომხრეებს, თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა მნიშვნელობა აქვს ჩვენი მომხრეები. მეწენი იყვნენ, მე გულისხმობ თელ საზოგადოებას, ვისაც აქვს პატრიოტული განცდა, სამოქალაქო განცდა ამ ქვეყნის მომავლისთვის ზრუნვის. და მე მგონია, რომ ამის საშუალება არსებობს. ახლა რაც შეეხება შულერთან მაგიდას დაჯდომას, არც მე არ ვაპირებ არანაირ მაგიდასთან დაჯდომას ამ შულერთან, ივანიშვილთან. ეს არ არის მასთან მაგიდას დაჯდომა, არჩევნები არ არის ხელისუფლებასთან მაგიდას ჯდომა. ეს არის საზოგადოებასთან ურთიერთობა და საზოგადოების დარწმუნება იმაში, რომ შენი გზა არის გზა, რომელიც აი ამ ჩიხიდან ქვეყანას გამოიყვანს. კარგი. და რომ შენ ეს ხედვა და ეს გზა გაგაჩნია და რაც შეეხება დაპირისპირებას, არანაირი სერიოზული დაპირისპირება ამ საკითხზე პარტიის შიგნით, ნაციონალური მოძრაობის შიგნით არ არსებობს. სხვა სხვა ადამიანებს შეიძლება სხვა სხვა ნაირი პროგნოზები ქონდეთ იმაზე, რამდენად შორს წავა ივანიშვილი ამ ავანტიურაში, სამწუხაროდ რომელშიც მთელი ქვეყანა ჩაითრია მან, მაგრამ ყველა ერთიანია იმ საკითხში, რომ ჩვენი ამოცანაა, რომ შევამციროთ შანსები ამ ავანტიურის. და ამის საკვანძო ამოცანა არის, რომ ეს ყველაფერი ჩვეულებრივად არჩევნების გზით მოხდეს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ლიდერები ციხეშიდან, მიუხედავად იმისა, რომ ყოველდღიური ძალადობის ხორპლია ეს ძალა, ეს გახდა თუ დავაკვირდებით, საერთოდ ვიმჯილოთ იმით, რომ მოხდა, ხო? სამი წელია მასომოძრობა არის ოპოზიციაში და გაუჭირდება ნებისმიერ ნეიტრალურ დამკვირვებელსაც კი იმის არ აღიარება, რომ ძალიან დიდი არალეგიტიმური ძალადობრივი წნეხის ქვეში არის ეს პოლიტიკური ძალა, ჩვენი ძალა, ჩვენი ლიდერები და მეგობრები არიან ციხეში, ანუ დივანი ყოფილი მერი, თავდაცვის მინისტრის სხვები, ოფისებზე არის თავდასხმები, მაგრამ ალბათ დააკვირდებით, რომ რიტორიკით დაწყებული, დამთავრებული ქმედებებით ჩვენი ამოცანა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში იყო თავიდან აცილება ნებისმიერი ამ ტიპის გართულების. უფრო მეტიც, ჩვენ განსხვავებით ჩვენი ოპონენტებისგან წარსულში ხელისუფლების ლეგიტიმურობას ეჭვის ქვეშ არასოდეს არ ვაყენებთ. ეს არის არჩევნების ხელისუფლების აირჩია ქართულმა ხალხმა. ეს ასე არის. სამწუხაროდ ეს ხელისუფლება აღმოჩნდა გადამგდები და მავნებელი. ეს დაინახა ქართულ ხალხმა და ქართული ხალხი მათ გადაირჩევს. ეს არის ჩვენი პოზიცია. თუმცა რუსთავი ორის ვითარება მაგალითად არის გამონაკლისი ვითარება იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ თვით საჯაროდ მეც, რომ თუ იმ გზით, ძალადობრივი გზით რუსთავი ორის ხელში შეგდებას ჩააპირებენ, კერძოდ მათ შორის აი ამ ტიტუშკების მიგზავნით, ეს იქნება მათი ლეგიტიმურობიდან გასვლის კენ ნაბიჯი წითელი ხაზისკენ. აი ეს ნამდვილად ასე იყო და კარგია, რომ ეს აქამდე არ მივიდა. გასაგებია. კიდევ ერთი შიში, რომელიც თქვენს გუნდს უკავშირდება, შეიძლება ასე ვთქვათ. თქვენი ხელისუფლებაში ყოფნის დროს სახელმწიფო მანქანა იყო ერთიანი და ძლიერ ამას თავისი კეთები ჰქონდა, თუმცა ჰქონდა თავისი უარყოფითი მხარეც. მაგალითად, ბიზნესმენებში არსებობდა განცდა, რომ თუნდაც ზურაბადეიშვილთან ან ვანომერაბეიშვილთან დაპირისპირებაში ისინი საკუთარ სიმართლეს ვერ იპოვნიდნენ ვერც სასამართლოში მათ შორის. რჩება შთაბეჭდილება, რომ ერთ-ერთი ფაქტორი, რაც ამ მომჩევლს და ამ ადამიანებს აფრთხობთ, არის თქვენ დაბრუნების შემთხვევაში, რომ ისინი იქნებიან კვლავ ისეთი უძლურები და უსუსურები თქვენს წინაშე. როგორ აპირებთ, რომ ამ შიშს გაუმკლავდეთ? მე ვთვლი, რომ ეს ლეგიტიმური კრიტიკაა, შეიძლება გადაჭარბებული ზოგჯერ, მაგრამ ლეგიტიმური კრიტიკა არის. ვარდების რევოლუციის შემდეგ შეიქმნა ვითარება. ვარდების რევოლუცია ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან პოზიტიური მოვლენა იყო საქართველოს ისტორიაში, რომ ამ მოვლენით საქართველოს ხალხმა, საზოგადოებამ გადაარჩინა ქვეყანა ერთი 30 წლიან უფსკრულში ჩავარდა ჩემი აზრით, მაგრამ მაინც ეს იყო რევოლუცია, მე ხო ძურის შვიდობიანი იყო, ეს მაინც არანორმალური მოვლენა იყო და ამ რევოლუციას მოყვა
ერთი პოლიტიკური ძალის, ან ერთი პოლიტიკური ჯგუფის გამარჯვება, იქ ორი პოლიტიკური ძალა იყო, ერთი წამყვანი მეორე შედარებით, ერთი ავანგარდში მეორე ნაკლებად, მაგრამ მაინც ერთი პოლიტიკური და ჯგუფი იყო და მე სრული გაერთიანება მოხდა ნაციონალურ მოძრაობას და დემოკრატების გულისხმობ, გაერთიანებულ დემოკრატებს მაშინდელს და მეორე მხარე, ანუ ხელისუფლებას დამარცხდა მარჩენობაში და რომელმაც სცადა არჩევნების გაყალბება და მისი მოკავშირე ასთანაბაშიც ერთი ადგილობრივი რუსი ოლიგარქი დიქტატორი. ხო, ისინი განადგურდნენ პოლიტიკურად, ანუ პოლიტიკური თვითმკვლელობა ჩაიდინეს, საერთოდ გაქრნენ სხვა პოლიტიკურ ძალებმაც, პოლიტიკური სუიციდი ჩაიდინეს მათი მხარდამჭერი, თქვა ესეთი ძლიერი ძალა იყო, ლეიბორისტული ძალა, ძალიან ძლიერი იყო, მაგრამ მისმა ლიდერმა საერთოდ არ შეჩვენა გააკეთა. კი, ძალიან სერიოზული. მაგრამ და ისინი ყველანი პოლიტიკურად განადგურდნენ. ეს იყო კარგი სტრაფი რეფორმებისთვის, მაგრამ ეს იყო ცუდი იმისთვის, რასაც checks and balances ქვია, რასაც შემაკავებელი ეფექტი ქვია და ამან მოგცა ის რისკები, რაც ჰქონდა და ამის შემდეგაც, შემდეგი წლების განმავლობაში იმ ოპოზიციის მცდელობები, რომელიც უნდა გაზრდილიყო, იმიტომ რომ დრო რო გადის ხელისუფლების პოპულარობა, ყველაფერი შეკლებულობს, არა ისე დრამატულად როგორც ახლა ეს ხდება იუაშვილის შემთხვევაში, მაგრამ მაინც და 20 არის შანსი რევოლუციის მერეც ახალი ოპოზიციის გაჩენის, მაგრამ იქ იყო კიდე ერთი ძინა ოლიგარქი, რომელმაც ძალიან ცუდი როლი ითამაშა ძლიერი ოპოზიციის ჩამოყალიბების და ჯანსაღი პოლიტიკური ურთიერთობების ჩამოყალიბების თვალსაზრისით მოწამლა ეს ვითარება და ამანაც განაპირობა ის, რომ ჩვენ ზედმეტად ძლიერები ვიყავით ძალიან დიდი ხანი და ამას ჰქონდა თავისი ფასი. მათ შორის ის, რაზეც თქვენ საუბრობდით, იმის გათვალისწინებით, რომ სასამართლო რეფორმა ალბათ მაინც ყველა სხვა რეფორმასთან შედარებით ყველაზე წარუმატებელი იყო ჩვენ შემთხვევაში. მინდა კითხოთ. აი ამის გათვალისწინებით ეს საფრთხე შეიქმნა, თუმცა დაუბრუნდები მაგას, მაგრამ ამაზე რო გაქცევას ხი რატოში რა შეიძლება ეხლა? ზოგიერთი ობიექტური ვიცრება თქო ისეთი მანდატი რაც რევოლუციის შემდეგ მოხდა ვარდების რევოლუციაში შეუძლებელია რომ ეხა მოხდეს პირიქით აქ ალბათობა არსებობს რომ საერთოდ შეიძლება რაღაც ძალიან რთული კოალიციების აუცილებლობა დადგეს ძალიან არასასიამოვნო კოალიციების განსხვავებულ პოლიტიკურ ძალებს შორის ოღონდ ბუნებრივია ის იმ ძალებს შორის რომლებიც პუტინის ორბიტაზე ატრიალებენ ან ივანიშვილის ორბიტაზე ანუ უკვე ეს არის განსხვავება თუმცა ჩვენი მხრიდან ეს არ არის ჩვენზე დამოკიდებული მაგრამ რაც შეიძლება რაც მოძრაობას თავარი გზავნილი რაც უფრო მეტი უნდა მიმუშაოთ რომ ეს ამბავი მივიტანოთ არის სწორედ იმ შემოთავაზებებში რომელიც ჩვენ გვაქვს აი იმ გეგმაში და იმ პროგრამაში რაც თქვით ანუ ვინმე ზნდობაზე კი არ უნდა იყოს და პერსონებს ლაპარაკი ჩვენი ინსტიტუციონალური მოწყობა უნდა ფუნდამენტურად ამცირებდეს ნებისმიერ რისკს და თქვენ ალბათ დააკვირდით რომ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ინიციატივა და თქვენ ბიზნესმენები ახსენეთ არის ძალიან მნიშვნელოვანი დეკრიმინალიზაცია საერთოდ ეკონომიკური დანაშაულის. წინასწარი პატიმრობის გაუქმება ეკონომიკური დანაშაულზე და სხვა შორის არა მარტო ეკონომიკური დანაშაულზე, მსუბუქ დანაშაულებზეც კი ეს ინიციატივა გვაქვს. ასევე ოდენობების ქვემოთ, დიდი ოდენობების ქვემოთ, თქვა 500,000-ზე ნაკლებ და საერთოდ სისხლის სამართლებრივი დევნაზე უარის თქმა. ნაფიცაჯულთა ინსტიტუტის გაფართოება, რაც ჩვენ დავიწყეთ, მაგრამ ნელა ვაკეთებდით. და ასევე ძალიან კონტროვერსიალური განაცხადება, რომ ჩვენ პროგრამაში არის, იმის აღიარებით, რომ ჩვენ დავკარგეთ ბევრი დრო დამოუკიდებელი სასამართლო სისტემის ტრადიციის შექმნის თვალსაზრისით, რომ უცხოელი მოსამართლეები მოიწვიოთ სააპელაციო და უზენაესი სასამართლო დონეზე. ბევრი სხვა ნაბიჯია იქ, კონკრეტული advanced ruling-ი, ანუ გამჭვირვალობა პრეცედენტების და წინასადგენობა და რითაც ჩვენ სწორედ იმის დემონსტრებას ვახდენთ, რომ ჩვენ ეს დაყვეთა ამჩევლის იმ მნიშვნელოვან შესაძლებლობთან დაკავშირებით, რომელიც დაუშვით ამ თვალსაზრისით, მიღებული გვაქვს და მუშაობთ სწორედ იმაზე, რომ სისტემამ ეს გამორიცხოს. გარდა იმისა, რომ ჩვენ გვაქვს პოლიტიკურად ეს შეგნებული. გასაგებია, კიდევ ერთი თემა, ეს რა განკვლევებით დავიწყოთ აპარაკი ამასაც რომ მიყვეთ. აი თქვენ სასამართლოზე გინდოთ და გეკითხოთ. სასამართლოზე პრაქტიკულად უპასუხეთ ჩემ კითხვას, მაინტერესებდა რატომ ვერ შეძელით ეს და რატომ უნდა დაგიჯეროთ დღეს ამომრჩეველმა რომ ამას შეძლებთ მომავალში. თუმცა გონი უპასუხეთ ამ კითხვას. ნაწილობრივ მაინც არ უყურს ახლა რა რატო ვერ შეძლებთ იმას ლაპარაკი. ალბათ იმიტომ მათ შორის მოკლედ ვიტყვი რომ სასამართლოს რეფორმირება ალბათ მაინც უფრო რთულია ვიდრე სხვა აღმასრულებლის ხელისუფლების სტრუქტურების ეს არ არის ვერტიკალური სტრუქტურა რომ თქვა რაღაც გამოცვალო და ეს არ უნდა ემორჩილებოდეს სწორედ ვერტიკალს. ეს დიდი განსხვავება ანუ მოსამართლე მორალური ავტორიტეტი უნდა იყოს და ესე არ იქნება ხელისუფლების დაკვეთით. თუმცა მოხერხდა კორუფციისგან გაწმენა სისტემის ეს მნიშვნელოვანი ფუნდამენტი იყო. და სახელმწიფო ინტერესის საქმეებზე სასამართლო დამოუკიდებელი მაინც ვერ იყო. კი, ეს გამოწვევა ეს პრობლემა არსებობდა აშკარად და მე ყოველთვის ვთვლიდი, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეფორმა რაც უნდა გაკეთებულიყო, როგორც გვახსენე, იყო ნაფიცაჯულთა ინსტიტუტი, რაც ბევრად უფრო სწრაფად და ბევრად უფრო დიდ მასშტაბით უნდა გავკეთებინა ეს ერთი და თქო მეორე რაც შეიძლება ითქვას, რომ თქო ვარდების რევოლუციის შემდეგ დაყვეთა ომშევლების თავარი საერთოდ თანამედროვე სახელმწიფოს და ცივილიზებული დემოკრატიული სახელმწიფოს შექმნა იყო, მაგრამ უფრო კონკრეტულად დავაკვირდებით ხო პრიორიტეტებში. აშკარად იყო იმ განუკითხაობის აღმოფხვრა, რაც არსებობდა კრიმინალთან, ორგანიზებულ დანაშაულთან, მოტაცეებთან, მკვლელობებთან დაკავშირებით, კორუფციის და დისფუნქციურობის მთავრობის.
და სწორედ ამ მიმართულებით ყველაზე მეტი შედეგები. ჩვენ ძალიან კაფიოდ გავიგეთ ეს გზავნილი აღმშვლელის 2012 წელს და ეხაც გვესმის რომ საქართველოს დღეს შეიძლება რა თქმა უნდა აი ამ ჭაობიდან ამ სამწლიანი და რაც ივანიშვილმა შექმნა ამოსვლა ეფექტური მთავრობით, მაგრამ არავითარ შემთხვევაში იმ გამოცდილების არ გაზიარებით, რომ შემაკავებელი ინსტიტუტები უნდა არსებობდეს ძალიან ძლიერი, მათ შორის პილურში სასამართლო სახით და სწორედ ამიტომ აქ დათმობილი ჩვენ ახალ პროგრამაში ამ საკითხის გააზრებას კონკრეტული წინადადებით ძალიან დიდი ადგილი იმ რადიკალურ ნაბიჯამდეც კი, რასაც ჰქვია ცივილიზებული და ღრმა ტრადიციის მქონე ქვეყნებიდან მოსამართლეების მოწვევა სააპელაციო და უზენაეს სამართლოს დონეზე. გასაგებია, ბატონო, აი კვლევები ვახსენე და საქართველოს მოსახლეობის იზრდება, ეს კვლევები ხატყობს, რომ მნიშვნელოვნად იზრდება პრორუსული განწყობები საზოგადოებაში. უფრო და უფრო კვლევათა დინამიკა, თუ დავაკვირდებით, გვიჩვენებს, რომ უფრო და უფრო მეტი ადამიანი კეთილ დღეობას ხედავს რუსეთში. ეს არ ნიშნავს იმას, რომ დრამატულად იცვლება, თქვათ, ევროინტეგრაციის მომხრეთა რაოდენობა. ის კვლავ მაღალია და მოსახლეობის დიდ ნაწილს კვლავ დასავლეთში წარმოუდგენია საქართველო. მაგრამ რას გვიჩვენებს თავისთავად ის, რომ პრორუსული განწყობები იზრდება და როგორ აპირებთ, რომ თქვენ გაუმკლავდეთ რუსულ კიზალას, რაც მნიშვნელოვანი გამოწვევაა. ეს სერიოზული გამოწვევა არის, აქაც გარდა ობიექტური განამებისა, ხელისუფლების და ივანიშვილის გუნდის როლის სამწუხაროდ საკმაოდ სერიოზულია, მე ვახსენე ერთი ასპექტი, ეს არის კულტივაცია შიშის და კურთხევა პრაქტიკულად ამ რაღაცა უსუსურობის, რომ აი ჩვენ სხვა გზა არც გვაქვს, რომელსაც ისინი ახდენენ, ისინი ძალიან დიდ დროს ხარჯავენ ამაზე. ოპონენტების წინააღმდეგ, ჩვენ წინააღმდეგ, მაგრამ ისედაც ხო თავის თავარ მონაგარად მოაქვთ ის, რომ აი ჩვენ დავალაგეთ ურთიერთობა და თან ამ დალაგებაში ხალხი ხედავს დალაგება გულისხმობს იმას, რომ რუსეთ რასაც უნდა იმას აკეთებს, ხო, ჩვენ ტერიტორიას იღებს, ხალხს იტაცებს და ამაზე არანაირი პასუხი არ უნდა გასცე. ეს არის გამოსავალი, ოღონდ არ იყოს ომი და გასაგებია ეს შიში, როგორც უკვე ვთქვი, ხალხის მე ამას არ ვამტყუნებ, მაგრამ თავრობა უწყობს ხელს და ატყუებს მათ, რომ ეს არის გზა. მაშინ როცა როგორც უკვე მოგახსენეთ, ეს ტყვილია და 2008 წლიდან 12 წლამდე მთელი 4 წელი იყო დღევანდელზე უფრო ძლიერი პუტინის პირობებში, როცა საქართველოს არაოკუპირებული ნაწილი იყო დაცული და მას აღარ გაუბედია ფართომასშტაბიანი აგრესია. მე არ ვიძახი, რომ რისკები არ არსებობდა, მაგრამ მისთვის არის ხელისუფლება, რომ სწორედ ეს რისკები შეამცირდეს. ეს არის ერთი ფაქტორი, მეორე ფაქტორი არის ასევე კავშირშია დღევანდელ ხელისუფლებასთან, ეს არის დიდი პროპაგანდისტული ინვესტიცია ჩადება იმ მითში, რომ რუსული ეკონომიკური ბაზარი არის ხსნა. ხო, თუ დააკვირდებით, ხუთჯერ მეტ დროს ხარჯავენ თითქმის ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები იმაზე საუბარში, როგორ გარღოვას მიაღწიეს რუსეთთან ეკონომიკური ვითარების ნორმალიზაციით. ევროკავშირზე მეტ დროს ამას ახარჯავენ ლამის, როცა საუბრობენ აი პოლიტიკურ დებატებში მაგალითად, რომ აი ჩვენ ეს შეუძლებთ, თქვენ ის ვერ შეძლებთ. ამან ვერ მოუტანა ნაციონალობრივი იმას, რომ ლიბერალიზაციაზე ხელი შეშლა სწილობდაო ნაციონალურ მოძრაობას. ეხლა მაგამდეც მოვალ, მაგრამ ჯერ ბაზარზე მინდა ვთქვა, ხო? და რა თქმა უნდა, ეს არის სრული სიცრუე. ანუ რუსული ბაზარი არის არასტაბილური, გარდა იმისა, რომ თქვა ემბარგო საფრთხეა ნებისმიერ წამს, რაც ვნახეთ ჩვენ შემთხვევაში, ანუ მოლდოვის და უკრაინის შემთხვევაში, ამას რო თავიდანვე და რას უკვე მოხდა. უკვე თურქეთს. ჩვენ მეღვინეობს, დიახ, რაც მეღვინეობის და ჩვენ მევენახებთან დაკავშირებით, რომ იმედები გაუჩინეს, თქო, რომ ბაზარი რო გაიხსნა, შემოსავლები გაიზარდა და ამან რაღაც გაუჩინა და კიდევ უფრო გაამყარა ეს მითი, რომ აი ამაშია თურმე ხსნა, მე ჩამოიშალა რუსული ბაზარი და ეს ხალხი არის უმძიმეს მდგომარეობაში დღეს. ჩვენი ამოცანა მდგომარეობის იმაში, რომ ამ ორივე საკითხზე აუხსნათ ხალხს, რომ შესაძლებელია ქვეყნის დაცვა ისე, რომ რუსეთს არ უგორებდეთ და უფრო მეტიც, თუ რუსეთს უგორებს, სწორედ იანუკოვიჩის გზაზე დგები და ქვეყანას მიიყვან უფრო დიდ საფრთხემდე, რომ ეკონომიკური მომავალი საქართველოს არის დასავლეთში და რუსული ბაზარი არ არის გამოსავალი მორალური მომენტების გამო კი არა და არა იმის გამოც კი არა, რომ მე შეიძლება ჩაგიკეტო, რაც სერიოზული არგუმენტია. უბრალოდ არ ვითარდება ჩამორჩენილი ქვეყანა, ჩვენზე დიდია და დღემდე ჯერ კიდევ მდიდარია, რა თქმა უნდა, თავისი ნავთობპროდუქტების გამო. მაგრამ არასაკმარისად იმისთვის, რომ ჩვენ მასზე მიბამ კეთილდღეობა მოგვიტანოს და თან როდის ჩამოიქცევა ბოლომდე ეგეც არავინ არ იცის. ეს დამნიშნულოვანია და მესამე. ეს არის პირდაპირაც ახსენე პროსული ჯგუფების გაძლიერება, როცა ხელისუფლება კურთხევას აძლევს ესეთ ჯგუფებს, მათ ლიდერებს, რომლებმაც დანაშაული ჩაიდინეს ფიზიკური ძალადობის სახით, როგორც გმირებს ანთავისუფლებს და ჩვენ მონაცემებით აძლევს რესურსებს და ეხა გაირკვა, რომ გადასახადის გადამხდელების ფულიც კი იხარჯება რეკლამის საფარქვეში ამ ჯგუფებზე და პრემიერ-მინისტრი ყოფილი გამოდის და ეს ჩამისაყვარელი გაზეთია ვიძახის იმ გამოცემაზე, რომელიც პირდაპირ რუსულ პროპაგანდას და სიძულვილს ქადაგებს უმცირესობების მიმართ და ანტიდასავლური და ანტითანამედროვე ანტისამოქალაქო იდეოლოგიის მატარებელია. იგი უკრაინის ამბავში გახსოვთ ალბათ, ხო, რომ ჰელმუტელებო დასცხეთ, ანუ ბერკუტელებო დასცხეთ, ანუ ყველა საკვანძო ბერკუტელებს საკითხში დგას ბარიკადის იმ ხარეს, სადაც საქართველოს მტრები არიან, ხო? ეხლა როცა ხელისუფლება ესე იქცევა და როცა პროდასალურ ჯგუფებს ავიწროებს, ეხლა ეს გარკვეული ინიციატივა სამ ხალხს აძლევს, ანუ სამივე მიმართულებით, შიშით ძალის, ეკონომიკური მითით და აი ამ ჯგუფების გაძლიერებით და კულტურული იდენტობის იდეებით, ხო, რომ ჩვენი თანა ერთმორწმუნე ერია და დასავლეთი ჩვენ გავხვრწნით, ამ ყველაფერს ეს თავრობა უწყობს ხელს ამ ჯგუფების ტოლერაციით და ხელშეწყობით, საკუთარ რიგებში ესეთი ლიდერების მიღებით და საკუთარი სისუსტით. ეს არის პრობლემა და ამიტომ აქაც მე მიმაჩნია
გააჩნია რომ საკვანტო საკითხი სწორედ ამ ხელისუფლების დემოკრატიული გზით შეცვლაა, თუმცა ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია რომ საზოგადოების ის ჯგუფები, რომელიც ამით შეწოხებულია, უნდა აქტიურობდნენ და საკუთარ ამ მიმართულებით უნდა იბრძოდნენ, მე ფიზიკურ ბრძოლას არ გულისხმობ, ამ პროპაგანდის ფრონტზე და ეს აუცილებლია და ჩვენ როგორც ესეთი პოლიტიკური ძალა ამის ამაში ჩვენ წვლილი შეგვაქვს, რამდენად შეგვიძლია და ვაპირებთ რომ გავაგრძელოთ ეს ყველა. ბატონო, გიახსენეთ აი რბილი ვიზა ლიბერალიზაცია ახსენეთ. კი, მაგრამ ჯერ ამაზე ვისაუბროთ, მოდი რბილი ძალა რბილ ძალაზე ვისაუბროთ და რბილი ძალის დაფინანსებაზე, რუსული რბილი ძალის დაფინანსებაზე ხელისუფლების მხრიდან. ჩვენ ხშირად გვესმის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მაღალი იერარქების მხრიდან ესეთი ღიად პრორუსული განცხადებებიც კი ანტიდასალური შაურაზმული სწორედ ის სიტყვები შეიძლება დავახასიათოთ მათი განცხადებები, რითაც თქვენ ასაულ-დასავალი აღწერეთ ამ შემთხვევაში და თქვენ ხშირად გაბრალებენ თქვენ გუნდს აი ამ ეკლესიის ამ ინსტიტუტის კონკრეტულ ამ ადამიანებისაც კი ფინანსურ გაძლიერებას, იმიტომ რომ სწორედ თქვენ დროს დაიწყო აქტიური დაფინანსება და დაფინანსება ყოველთვის იყო პრეზიდენტ შევარდნაძის დროიდან, თუმცა ესეთ მაღალ ციფრებს თქვენ დროს მიაღწია სწორედ ეკლესიის დაფინანსებამ. როგორ პასუხობთ, როგორ უპასუხებთ ამ პრობლემებში? არ მიმაჩნია სწორედ ასაულ-დასავლის შედარება ჩვენ სხვა რელიგიურ წარმომადგენელთა მართლმადიდებელი ეკლესიის, თუნდაც ისეთებთან, რომლებიც აი ესეთ განცხადებებს აკეთებენ სამწუხაროდ, რომ სხვადასხვა ხარისხი არის, მე ცუდ განცხადებებსაც კი რომ შევადაროთ, ხო, ანუ სხვაობა უნდა დავინახოთ. თუმცა სამწუხაროა მართლაც ეს რეალობა, რომ ამ თემის გამოყენებას ჩვენი მტერი რუსეთი და ჩვენი ქვეყნის შიგნითაც ის ძალები, ვინც ამას ხადაგებს, აქტიურად ახდენენ და სამწუხაროდ ზოგჯერ სასულიერო პირებიც თვითონ მონაწილეობენ ამ პროცესში. ეს ფაქტია, თუმცა ეს არ დაწყებულა დღეს. რაც შეიძლება იმ ბრალდებას, რომელიც თქვენ ახსენეთ, პირველად არ მესმის ეს, ჯერ კარგია თქვენ თუ შეასწორეთ, რომ ეს დაფინანსება არსებობდა, უბრალოდ ჩვენ დროს ბიუჯეტი გაიზარდა სერიოზულად, იმიტომ რომ ქვეყნის ეკონომიკა გაიზარდა და შესაბამისად პროპორციულად გაიზარდა, შეიძლება ოდნავ დისპროპორციულად ეს დაფინანსება. მაგრამ თავარი საკითხი, რომელიც იყო წყალგამყოფი ჩვენთვის, როცა ჩვენ პოლიტიკური ძალა იყო ხელისუფლებაში და ეხაც როცა ოპოზიციაში, ეს არის პრინციპული პოზიცია იმ ჯგუფების ან პირების მიმართ, ვინც ამ დროშით ან ძალადობას ჩადის, ან ცდილობს რომ სამოქალაქო სახელმწიფოს, სეკულარული სახელმწიფოს ფუნდამენტი მოარღვიოს. იქნება ეს დევნაში იმ ხალხის, ვინც ძალადობას ჩადიოდა, წახალისებაში იმ ჯგუფების, რომლებიც ესეთები არიან, ან თუნდაც კანონმდებლობაში ან თამაშის წესებში ანტისეკულარული, ასე ვთქვათ, რეგულაციების შემოტანას. ამ ყველა საკითხში წინა ხელისუფლება იყო თანმიმდევრული და პრინციპული და არანაირი კომპრომისი არ მიდიოდა და უფრო მეტიც ჩვენ წინააღმდეგ ბრძოლის ერთ-ერთი დროშა იყო აი ეს დროშა, რომ თქვენ ებრძვით ეკლესიას და ებრძვით რაღაც ქართულობას. ეს აბსოლუტ უსამართლო პირდაპირო ვთქვათ ლოზუნგის სახით ბრალდებები, თუმცა რომელიც გულისხმობდა იმას, რომ ჩვენ მართლაც ვებრძოდით ყველას, ვინც ცდილობს რელიგიის სახელით ან მართლმადიდებლობის აი ქრისტიანობის სახელით ძალადობის ჩადენას ან უმცირესობების შევიწროებას ან ქვეყნის სეკულარული საფუძვლის მორღვევას. ასე რომ საუბარია იმაზე, რომ დაფინანსების საკითხი, რომელიც საკონსტიტუციო შეთანხმებიდან გამომდინარეობს, იყო რა გარკვეული კომპრომისი, ეს ასე არის ნამდვილად. მე ვთვლი, რომ ზოგადად რელიგიურ კონფესიებს არც ერთ სახელმწიფო არ უნდა აფინანსებდეს, ეს ჩემი პირადი პოზიცია არის, მაგრამ სიტუაციის წარმოჩენა ისე, რომ ამ ვარდების რევოლუციის შემდეგ გაძლიერდა ეს განწყობილებები ან ეკლესიის შიგნით ან მთლიან საზოგადოებაში, ეს უბრალოდ სიცრუე არის პირიქით. ეს პრობლემები წარმოიშვა იქამდე და ვარდების რევოლუციის შემდეგ მოსული ხელისუფლება ამ გამოვლინებებს ებრძოდა ისე, როგორც ეს ევალება სამოქალაქო ხელისუფლებას. აი ბოლო სამი წელია კი ჩვენ გვაქვს სრული შემოტრიალება ამ ვითარების. ის ხალხი, რომელიც ოპოზიციაში ყოფნის დროს ამ თემებს აბსოლუტურად უსინდისოდ იყენებდა ჩვენ წინამდე დროშად, მათ შორის ეგრეთ წოდებული ლიბერალებიც კი, ხო? როცა საქმე მივიდოდა ხოლმე მაგალითად რელიგიური უმცირესობების კანონზე, ისინი იყვნენ ავანგარდში ამ დროშის პრიალით, რომ მოუწოდებდნენ ხოლმე პრეზიდენტ სააკაშვილს, რომ ხელი არ მოაწერო კანონს, გახსოვთ ალბათ, ხო, ვიზა. როგორც რესპუბლიკელებს გულისხმობთ? მათ შორის და არა მარტო მათ. და ასომოძრობა თანმიმდევრულად იქცევა. ეხაც როცა ჩვენ ოპოზიციაში ვართ, ჩვენ ამ თემებზე გვაქვს იგივე ოპოზიცია და მათ შორის იმ საკითხებზე, რომელზეც ადვილია, ხო, ხელისუფლების ამდა ეს შაურაზმული თავდასხმები, მაგალითად ანტიდისკრიმინაციულ კანონზე ნაცნობოზრობა, მაგრამ თუ მხარი დაუჭირა, პირიქით გაძლიერება მოითხოვა ამ კანონის და ასე რომ ამ კრიტიკას ვერ მივიღებ, რომ ჩვენ თანამდებული არ ვიყავით, მიუხედავად რომ დაფინანსების საკითხში მეც იგივე პოზიცია მაქვს, რომ არა ქრისტიანულ მართლმადიდებელ ეკლესიას ცალკეაგოს, ანუ ზოგადად რელიგიების დაფინანსება არ არის სწორი სახელმწიფო ბიუჯეტიდან, თუმცა ჩვენ გვაქვს საკონსტიტუციო შეთანხმება, რომელიც არის პოლიტიკური რეალობა და საზოგადოების უდესი ნაწილი განაზღაურებას გულისხმობს, რომელიც ეკლესიამ მიიღო საბჭოთა დროს. ეს არის დიახ, იქ განსაზღვრული როგორც ამ დაფინანსების მოტივი, მაგრამ მე მართლა მგონია, რომ მთავარი პრობლემა არის არა გადასახდის განახლების ფულის საკითხი ამ შემთხვევაში. არამედ ის საკითხი, რა თამაშის წესებს იცავს ხელისუფლება და საზოგადოების ვის აქვს ინიციატივა, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით, რომ ამ დროშით ძალადობის ქადაგებლები საქართველოს გარეთაც ბევრი იყვნენ, მაგრამ თავარია
ვინ აიღებს ინიციატივას ხელში და თამაშდესები როგორია? თუ მოძალადებმა იციან, რომ ისინი დაიჯებიან ძალადობისთვის, თუ არის ადგილი თავისუფალ დისკუსიისთვის, მე მინდა გითხრათ, რომ დღეს ბევრად უფრო ფართო არის წრე საზოგადოებაში იმ ხალხის, ვინც ამ თემებზე საუბრობს თამამად და ქმნის გარკვეულ კლიმატს და ეს არის შედეგი სწორედ იმისა, რომ თავის დროზე ძალადობა იქნა ახვეთილი და შეიქმნა სივრცე ამისთვის. სამწუხაროდ ბოლო 3 წელია ჩვენ ხედავთ აი ამის შემოტრიალების მცდელობას ძალიან სახიფათოს ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის, თავისუფლებისთვის ჩვენი ქვეყნის შიგნით და ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრივი სუვერენიტეტისთვის, იმიტომ რომ ეს სისტემებია, რომელსაც საქართველოს პრები იყენებენ დროში და სხვა შორის აქაც თუ კი რამე შეცდომებზეა საუბარი წინა წლებში და რაც ახლა ხო საერთოდ გრძელდება, ეს არის არასაკმარისი საგარანტო საქმიანობა იმაზე, რომ ჩვენ ვაჩვენოთ რა გამოცდილება არსებობს ამ ლოზუნგით, მათ შორის მართლმადიდებლური ქრისტიანული დროშით, რუსეთის მხრიდან საქართველოს ეკლესიის განადგურების, მათ შორის თან ჩვენი სუვერენიტეტის და ჩვენი დამოუკიდებლობის უმძიმესი სისხლიანი რეპრესიები 19 საუკუნიდან დაწყებული. გასაგებია აი ვიზა ლიბერალიზაციაზე ახლა კითხავთ სწორედ ხელისუფლება და პირადად ირაკლი ღარიბაშვილი გდებთ ბრალს, რომ თქვენ ცდილობდით, რომ ხელი შეგეშალათ ვიზა ლიბერალიზაციის მიღწევისთვის. აი როგორ უპასუხებთ ამას? ხარ მან სხვა რამეც თქვა, ფენომენალური ის ხო ისეთ ძალიან უცნაური მატყუ არა, ანუ მისთვის მნიშვნელობა არა აქვს, რამდენ წამში დახვდება წინ მისი ტყუილი, მე ღარიბაშვილს ვლაპარაკობ. ეს მარტო მას არ ახასიათებს, ეს მთელი ხელისუფლების და ივანიშვილის სახე, მაგრამ ის მაინც ლიდერია მათ შორისაც კი ამ თვალსაზრისით. აი როგორ წულუკიანი ლიდერი არის რაღაც სასტიკი სისულელეების თქმაში, ასევე ბატონ ღარიბაშვილი არის ლიდერი ესეთი აი მოკლე ფეხებით არქვია, ასე ავტომატურად რო გამჭვირვალე ტყუილია, მის თქმაში მან თქვა, რომ მათ ჩვენ დავიწყეთ ეს პროცესი. ანუ ყველა მიცის, რომ ეს პროცესი დაიწყო წინა ხელისუფლების დროს და პოლიტიკურად გააწყვეტლება საქართველოს აი ამ ორბიტაზე მოხვედრისა, ასოცირების ხელშეკრულების დისირთის მოხდა 2011 წლის ვარშავის სამიზე და ამის შემდეგ შესრულებელი იყო ტექნიკური სამუშაო, თუმცა სერიოზული ტექნიკური სამუშაო. აი აქ იქნა დაშვებული პირველი დანაშაულებრივი უნიათობა და არაკომპეტენტურობა, მათ გაწელეს ეს პროცესი. გეგმა იყო ამ პროცესის დასრულებისა ძალიან მოკლე პერიოდში, ანუ 2012 წლის ბოლოდან როგორ მაქსიმუმ 2014 წლის დასაწყისში შესაძლებელი მორჩენილიყო ჩვენი მხარის გასატარებელი სამუშაო. საკანონმდებლო ნაწილიც კი გაწელეს 6 თვის მაგივრად წელიწადზე მეტ დროს და დაგვაკერიეს მომენტი, როცა ამის გაკეთება იყო ყველაზე უფრო ადვილი, აი მოლდოვის გაწყვეტილებიდან ცოტა ხნის შემდეგ. ამის მე უკვე სოფლიოში მოხდა ეს პროცესები, რომელიც მართლაც გარკვეულ რისკებს უქმნის, იმიტომ რომ შეიქმნა ის ვითარება, რომ ზოგადი შიშები არსებობს, ასე ვთქვათ, დიდ ნაკადთან დაკავშირებით. და უკვე აქ იწყება მეორე პრობლემა. იმის მაგვირად, რომ კლასიკური ავტორიტარული რეჟიმებისთვის დამახასიათებელი ნაბიჯები გადაგან, ასე პუტინი და იანუკოვიჩი აკეთებდა ოპოზიციას აბრალებდა და პრობლემებს, რომელზეც საუბარია უცხოეთში, თვითონ არ უნდა გადადგან ის ნაბიჯები, რომელიც ფუნდამენტალურად ანტიევროპულია და რომელიც აბსოლუტურად ყველა შემთხვევაში გამოიწვევს რეაქციას, რომელსაც ხედავთ, ხო, დაწყებული რუსთაველის ამბით, პოლიტიკური ოპონენტების დევნით, ძალადობით და თავდასხმებით დასავლურ ინსტიტუტებზე. თანაც თავარია, ხა ამ ხალხს მართლა გონია, რომ შეიძლება რომ ვიღაცა მოატყუოს, ან ოპოზიციამ, ან ხელისუფლებამ თავისუფალ სამყაროში ასეთ ფუნდამენტურ საკითხზე. შეიძლება ვიღაც ერთი ადამიანი დასავლეთში არ ფლობდეს სრულფასოვან ინფორმაციას, ან ქონდეს ურთიერთობა რომელიმე პოლიტიკურ ჯგუფთან და ამიტომ რაღაც მიკერძობული აზრი ქონდეს, მაგრამ ჯამში აბსოლუტურად შეუძლებელია დაიმალოს ის, რაც ხდება ქვეყნის შიგნით, ხო? და აქედან მოდის ჩვენი პრობლემა, ამიტომ თვითონ უნდა თქვან უარი ამ ნაბიჯებზე და მიხედონ საქმეს. ეს საქმე ეხა მისაყვანებლობ და ჯერ კიდევ არის ძალიან მაღალი შანსი, რომ ჩვენ ეს უიზო მიმოსვლა ამ შემთხვევაში მივიღოთ, მაგრამ ესაც არ არის საბოლოო ამოცანა. საბოლოო ამოცანა ჩვენი არის ევროკავშირში გაწევრიანება და ჩვენი მთავრობა ამაზე უნდა მუშაობდეს, იმის მაგვირად, რომ კუდიანებს დაზდევდეს და ესეთ ბრიყულ განცხადებას აკეთებდნენ. ჩვენი პოზიცია არის, რომ ქართველი ხალხი იმსახურებს უიზო მიმოსვლას და ჩვენთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანია ამის მიღება, მაგრამ მთავარი პრობლემა სამწუხაროდ რუსეთის გარდა ქვეყნის გარდა ჩვენი ევროპული ინტეგრაციის მაჩურის უვიზო მიმოსვლის გზაზე არის ჩვენი მთავრობა, იმიტომ რომ მე ვახსენე, რომ დევნილებმა შიში გააჩინათ, ხო? თუ იქნება კლიშე, რომ აქ პოლიტიკური დევნა ღრმავდება და კრიმინალი იზრდება, ავტომატურად ხდება კონტრიბუცია იმ არგუმენტების, რომ ეხლა აქედან ჩამოვა ხალხი და მოითხოვს პოლიტიკურ თავშესაფარს. მაგალითი მომყავს რა პრობლემას ხმის ეს ყველაფერი. მოდი დაუბრუნდეთ ეკონომიკურ პროგრამას, რომელზეც თქვენ უკვე ისაუბრეთ. ნუ თავარი გამოწვევა. 90 მომავალს დაუბრუნდეთ. კი ბატონო, მაგრამ თავარი გამოწვევა დღეს მოსახლეობის ეკონომიკური პრობლემები. მოდი და ყველაზე ხელშესახები პრობლემა რაც არის დღეს მოსახლეობისთვის, ბევრი ასეთი, მაგრამ ეს გამორჩეულად ჩანს, არის ლარის გაუფასურება. მოახერხებ თქვენ რომ ლარი ძველ ნიშნულს დაუბრუნოთ და თქვენი ეკონომიკური პროგრამა რას გააკეთებს იმისთვის, რომ კეთილდღეობის დონე მოიმატოს ქვეყანაში. ხო, ხო, თქვენ ერთი დიდი თემა ახსენეთ და ამ თემის შიგნით ერთი მეორე საკითხი. ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას, რომელიც თქვენ გეტყვით, რომ აი ლარს დაუბრუნებ წინა ნიშნულს, ესე ან არაკომპეტენტური იქნება, ან უბრალოდ ძალიან ფასიანად პოპულისტი. ჩვენი პოლიტიკა მოიტანს ეკონომიკურ ზრდას, ექსპორტის გაზრდას, ტურიზმის ზრდას, ანუ სავალუტო შემოდინებების გაზრდას და ეს
იძლევა შანსებს რომ პირველ რიგში დასტაბილურდეს ვითარება და რისკები აღარ გქონდეს ესეთი რყევის რაც ყოველას დიდი საფრთხე არის. და არ არის გამორიცხული რომ თქვა არ არყევებით, მაგრამ ანუ ისე ხავერდოვნად თქვა შეიძლება შეიცვალოს კურსი, მაგრამ მე ამ პროგნოზს არ ვაკეთებ. თავარია რასაც ჩვენ პირდებით ჩვენ აღმოჩენს რომ ის ნაბიჯები რომ ჩვენ გადავდგათ რომელიც დეტალურად არის გაწერილი ჩვენ გეგმაში მოიტანს ეკონომიკურ ზდას, ახალსამუშაო ადგილებს და მომატებულ შემოსავალს და ბრუნვას ეკონომიკურ ბრუნვას გაზდის ექსპორტსაც და იმპორტსაც. ეს არის მთავარი, ამან ეს სჭირდება ჩვენ მოქალაქეებს. რა კურსი დაждდება ამაზე წინასწარ პროგნოზი იქნებოდა არასერიოზული და არაკომპეტენტური, თუმცა ის რომ სტაბილური უნდა იყოს ვალუტა, ხო შეიძლება ცვლილებები ხდებოდეს, მაგრამ არა ისეთი როგორც ჩვენ ვიხილეთ ამ წელიწადნახევრის განმავლობაში, რომ მათ დაანგრია ხო ეკონომიკა, მეტყვი გათვლა და იმ ხალხს დაუნგრია ცხოვრება, ვინც ისეთ კრედიტი ქონა აღებული, ვისაც ბიზნესი ქონა და აქედან გამომდინარე მთელ მოსახლეობას შეეხოს ყველაფერი. ამის თავიდან მაცილება შესაძლებელი აბსოლუტურად ეკონომიკური ზრდის დაბრუნებით, ეკონომიკური მობილობის და სავალუტო შემოდინეობის გაზრდით, მათ შორის ტურიზმით პირველ რიგში. ბატონო, ხომ არ აპირებთ რომ ეს პროგრამა გამოაქვეყნეთ? ხომ არ აპირებთ რომ და რატომ არ გაქვთ აქამდე ეს კითხვაც ისმის ჩრდილოვანი მთავრობა, რაც გამოცდილი მეთოდია შიშებზე საუბრობდით ჩვენ და შიშების გაფანტვის მიმართულებით ეს ყველაზე სწორი გზა ხომ არ იქნება რომ თქვათ აი ამ მიმართულებას პასუხისგებელი პირი ეყოლება კონკრეტული ვინმე როდესაც პასუხს მოთხოვთ. პროგრამაზე მეტი აღარ უქნება საუბარი, იმიტომ რომ არ გვექნება შეგძლოთ დაასრულოთ ამ კითხვის. ჩრდილოვანი კაბინეტის ტრადიცია ზოგიერთ ქვეყანაში არსებობს, მაგრამ ინგლისში არ არის ქვეყანა, სადაც არ არსებობს. ხო, ანუ ესე ვერ ვიტყვით, რომ ეს ტრადიცია ესე ვერ შეიქმნება. იდეა საინტერესოა, შეიძლება მართლაც სამომრჩევლების საზოგადოებისთვის რაღაც მომცემი იყოს, თუმცა ეს არის ქვეყნები დემოკრატიული, სადაც არსებობს ოპოზიციური ძალები, არსებობს მათი ლიდერები, მაგრამ კონკრეტული კონტურები კაბინეტის წინასწარ განსაზღვრული არ არის. თუმცა ხა გარკვეული ორიენტირება დღეს არსებობს, ხომ მე დავასახელე ის ხალხი, ვინც არიან ახალი პოლიტიკური ლიდერები ნაციონალ მოძრაობის, ხო, ჩამოთვალე ეს გვარები, არის ასევე დღეს საქართველოს არსებული ადამიანებიდან პოლიტიკური საბჭოს თავმჯდომარე და უცხოსობის ლიდერი დავით ბაქრაძე, ანუ ის რომ ეს პოლიტიკური გუნდი იქნება, ხო, როგორც ჩამოთვალე დავით ბაქრაძე, ნიკამელია, სერგო რატიანი და ეს ხალხი არის ის, ვინც დღეს წარმოადგენს ნაციონალ მოძრაობის ლიდერშიპს, ეს აღმშულისთვის მე მგონი აბსოლუტურად ნათელია. რა ვიცი, შეიძლება შეიქმნას მართლაც ტრადიცია საქართველოში, როდესაც ჩრდილოვანი კაბინეტის წარდგენა მოხდება, ისე როგორც ეს თქვათ არის გაერთიანებულ სამეფოში დიდ ბრიტანეთში. კი ბატონო, ეკონომიკურ პროგრამაზე თუ გინდათ რამის დამატება და ერთი საბოლოო კითხვა მექნება ერთი. ხო, ნუ მთავარი საკითხია ხო, ჩვენ თქვენს ლარზე მკითხეთ და იმაზე, ჩვენი მთავარი გზავნილი მდგომარეობს იმაში, რომ განსაკუთრებით იმ კრიზისის ფონზე, რომელშიც შეიყვანა ივანიშვილის გუნდმა ჩვენი ქვეყანა და ისედაც ამის გარეშეც, მაგრამ ამ ფონზე განსაკუთრებით. აუცილებელი ძალიან სწრაფად დრამატული შემცირება ბიუროკრატიის ხარჯებისა და სხვა შორის ლარზე დამოუკიდებლად მე ხვდები რომ დეფიციტის შემცირება ერთ-ერთი ფაქტორია, რასაც ჩვენ მოახდენთ აუცილებლად და რომელიც დღევანდელი ზდა დეფიციტის დეფიციტული ხარჯვისა ხელს უწყობს ლარის კურსის რყევას, რა თქმა უნდა, ექსპორტის და შემცირებასთან ერთად და ტურიზმის ზრდის გაჩერებასთან ერთად. ანუ ჩვენ ვაპირებთ რომ ეს ხარჯები დრამატულად შევამციროთ, ამ ხარჯების შემცირების ხარჯზე დღესვე, აი ეხლავე, კონკრეტული კალკულაციაზე დაყრდნობით შესაძლებელია ჩვენი პენსიონერებისთვის 50 ლარით გაზრდა პენსიის. იმ ხარჯების შემცირებით, რომელიც გაზარდა ამ გუნდმა, ივანიშვილის გუნდმა 2012 წელთან შედარებით ბიუროკრატიის ხარჯები, ეს არის 400 მილიონზე მეტი. აქ არ შედის მასწავლებლების ხელფასები, არ შედის ჯარი. ანუ აქ ლაპარაკია ხო ნეპოტიზმზე, ბატონო? საყოველთაო ჯანდაცვა, რაც ხარჯების არა, საყოველთაო ჯანდაცვას ეხლა არც ვეხები, ეს კიდევ ერთი სერიოზული გამოწვევაა, იმიტომ რომ დეფიციტზე უზით და ბომბზე დაგვსვეს, ხო, როდის ისეთი სისტემა შექმნეს, რომ ვერაფინანსებენ და დეფიციტში არიან, მაგრამ მე აქ ლაპარაკო, ეს 400 მილიონზე მეტი არის ის განსხვავება, რომელიც არის წმინდა წყლის, არა მასწავლებლები, არა ჯარი, არა სამადამწავი, არა პოლიციელები. ბიუროკრატია, რომელიც მათ გაზარდეს საკუთარი ნათესავით და პოლიტიკური ნეპოტების ხარჯზე, აი აიპებით დაწყებული თვითმართობის გაზრდა, ყველგან, სადაც უზარმაზარი რაოდენობა ამ ხალხის მოიყვანეს, იმიტომ რომ მათთვის გამოიმარჯვა ოცნებამ და ივანიშვილ მარჩენებში, როგორც გაირკვა და არა მთელი საქართველოს მოსახლეობისთვის და იმ უაზრო ხარჯებში, რომელიც მათ შექმნეს, იმ ბიუროკრატიის უაზრო ხარჯებში, რომელიც მათ შექმნეს. მარტო ეს არის საკმარისი, ეს არის განსხვავებული 2012 წელსა და 2015 წელს შორის ნაერთ ბიუჯეტში აი ამ ხარჯების ხელფასების, რომელიც გამოკლებით შესაძლებელია, რომ ჩვენ პენსიონერებს 50 ლარით გაუზარდოთ ხელფასი. მაგრამ ესეც არ არის საკმარისი, ეს უნდა მოხდეს ეხლავე და ეს შესაძლებელია.
ვთქვა. ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ თუ ჩვენ ამ შეულებს დაგუჭერენ ხარს, ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული გეგმა როგორ უნდა შემცირდეს ეს ბიუროკრატიის ხარჯები და უაზრო რეგულაციების შექმნილი ხარჯები მილიარდზე მეტით. და ამის ხარჯზე მოხდეს გადასახადების დაწევა, მათ შორის საშემოსავლო გადასახადის, დღგ-ის და მოგების გადასახადის ეტაპობრივად დაწევა. რაც შექმნის იმ პირობებს, რომელიც ახალი სამუშაო ადგილებისთვის შექმნის არის აუცილებელი. ეს არ არის პოპულიზმი, ეს ეხმობა ძალიან კონკრეტულ გათვლებს და ყველასთვის საინტერესებს შეუძლია ნახოს ჩვენი პროგრამა, რომელიც ონლაინ არის და ჩვენ მზადვარ დისკუსიისთვის ამ თემების დეტალებზე, იმიტომ რომ ეს გარდაულად ჭირდება ჩვენ ქვეყანას ივანიშვილის რეჟიმის დემოკრატიული გზით ჩამოცილების შემდეგ. გასაგებია და ბოლო კითხვას დაგვისვამთ და ერთი წუთი ჩავედოთ, იმიტომ რომ ჩვენი დრო უკვე ამოიწურა პრაქტიკულად. ბატონო. თქვენი ლიდერი მიხეილ სააკაშვილი კარგავს საქართველოს მოქალაქეობას. ამ პირობებში როცა მას საქართველოს მოქალაქეობა აღარ იქნება, ის პარტიის წევრიც კი აღარ იქნება. აპირებთ თუ არა ახალი თავმჯდომარის არჩევას? როდის აპირებთ ახალი თავმჯდომარის არჩევას და მოკლედ როგორ წარმოგიდგენთ ბატონი სააკაშვილის როლი ქართულ პოლიტიკაში? ხოლო თავისთავად ეს ვითარება, რომელიც არის შექმნილი, როცა პრეზიდენტ სააკაშვილი საქართველოსში ვერ მოღვაწეობს, არის შედეგი აი სამარცხვინო პოლიტიკური დევნის, ხო, რომელიც შედეგადაც მის ბებიას დაუყადაღეს მანქანა და ეს ამ არანორმალური ვითარების შემოქმედი არის პირად ივანიშვილი და მისი რეჟიმი. თუმცა ამავე დროს ის ვითარება, რომელიც უკრაინაში შეიქმნა, სადაც მთავარი ფრონტია დღეს პუტინის რუსეთთან დაპირისპირება, ის მე ვთვლი, რომ აბსოლუტურად ბუნებრივი ადგილია პრეზიდენტ სააკაშვილისთვის, რომ მისთვის ეს ახლა მის ცხოვრებაში ერთ-ერთი მთავარი ამოცანა იყო და რჩება დღესაც და უკრაინასთან მას იქამდეც აკავშირებს და ძალიან ბევრი რამე. ამიტომ ის რო ის ამ არანორმალური მიზეზით და ლეგიტიმური მიზეზით ის დღეს არის უკრაინულ პოლიტიკაში და ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს. ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურაა იქ, თოთეთ კონკრეტული თანამდებობა აქვს, მაგრამ ის ნაციონალურ მასშტაბის ფიგურაა, მე მგონი ყველა ნეიტრალური დამკვირვებელი, ვინც აკვირდება უკრაინის დღევანდელ მოვლენებს, ამას ხედავს. და მე ვთვლი, რომ საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რაც ხდება დღეს უკრაინაში. ამიტომ ამ თვალსაზრისით მიხეილ სააკაშვილი იქ აკეთებს მთელი რეგიონისთვის მნიშვნელოვან საქმეს. მაგრამ ამ მიზეზების გამო ის ბუნებრივია ვერ არის და ვერც იქნება ჩართული ქართულ პოლიტიკაში აქტიურად და ყოველდღიურად. ეს აბსოლუტურად ბუნებრივი ვითარება, ამიტომ მე მის ნაცვლად პროგნოზებს ვერ გეტყვით, ის რამდენი ხანი აპირებს იქნებას, მაგრამ ეხლა როგორც ხედავთ, ეს არის მნიშვნელოვანი საქმე და ის საქმე, რომელიც ის აკეთებს, არის მნიშვნელოვანი საქართველოსთვის. რაც შეეხება ეხლა მოქალაქეობის საკითხს, რომელიც ასევე აი ამ სამარცხვინო დევნის შედეგად არის დამდგარი, ხო, როცა მას მოუწია საქართველოს წასვლა, ჩვენ მოვიქცევით კანონმდებლობის მიხედვით, ეხლა გასაგებია, რომ საქართველოს კანონმდებლობით ვერ იქნება თავმჯდომარე ის, ვისაც მოქალაქეობა არ აქვს. მაგრამ ეს არ არის მთავარი საკითხი, მთავარი არის ის, რაც მე იქამდე მოგახსენეთ, რომ ნაცვლად მოძრაობაში მოხდა იმ ტიპის ცვლილებები, როცა მართვა გახდა რეალურად კოლექტიური და არის რამოდენიმე წამყვანი საკვანძო ფიგურა, რომელიც მე დავასახელე და არის პოლიტიკური საბჭო და სამდივნო, რომელიც მართავს ამას. ეს არის ის დიდი გარდაქმნა, რომელიც უკვე მოხდა. იმის და მიუხედავად რა მოხდება კერძოდ პრეზიდენტ სააკაშვილის მიმართებაში, ეს არის ის გზა, რა გზითაც მიდის ნაციონალური მოძრაობა. გასაგებია, ძალიან ძალიან დიდი მადლობა, რომ მადლობა თქვენ ჩვენი სტუმარი და იმედია კიდევ გვესტუმრებით. მადლობა. ამით თეორემას პირველი ბლოკი დასრულებულია, ჩვენ უკვე შემდეგ ბლოკში დაგიბრუნდებით. დარჩით ჩვენთან.